Abeselia დღეიდან მოსამართლეების წინააღმდეგ საჩივრების შეტანას დაიწყებს. Არასამთავრობო ორგანიზაცია სოლიდარობა უკანონო პატიმრების ხელმძღვანელმა დღეს გამართულ ბრიფინგზე მოსამართლეები უკანონო და პოლიტიკური ნიშნით გადაწყვეტილების მიღებაში დაადანაშაულა. Ერთ-ერთი მათგანი კი სააპელაციო სასამართლოს მოსამართლე მანანა ოთარაშვილია, რომელიც ცოტნე გამზაღვრულია საქმის მოსამართლე იყო. Სააპელაციო სასამართლოს მოსამართლე ქალბატონი მანანა ოთარაშვილი. ეს არის მოსამართლე, რომლის მიმართ დღეს ჩვენ ვაგზავნით იუსტიციის საბჭოში საჩივარს და ვითხოვთ მის დასჯას. Მოსამართლე მანანა ოთარაშვილმა 2010 წლის 6 ივლისს გასცა განკარგულება მიმდინარე პროცესზე, რომელიც ეხება ცოტნე გამსახურდიას ბრალდების საქმეს და დარბაზში მყოფი 40-მდე ადამიანი დააჯარიმა ფულადი ჯარიმით, მხოლოდ იმ მოტივით, რომ თითქოს ამ ადამიანებმა სასამართლოსადმი უპატივცემულობა გამოიჩინეს. Тетреби президентის იმპიჩმენტისთვის ემზადებიან. Საქართველოს პრეზიდენტის იმპიჩმენტის საორგანიზაციო ჯგუფის წევრები მოძრაობის სოლიდარობა უკანონო პატიმრების წარმომადგენლებს შეხვდნენ. Მოძრაობა თეთრების წევრებმა პრეზიდენტის იმპიჩმენტის სამართლებრივ საკითხებსა და საკუთარ გეგმებზე ისაუბრეს. თემურ შაშეშვილის განცხადებით რეფერენდუმის წესი ქვეყნის მოწყობის საკითხზე მისი მოძრაობა ევროპელ ექსპერტებთან ერთად მსჯელობდა. დღევანდელ შეხვედრაზე კი სწორედ ევროპელებთან შეთანხმებული მოსაზრება და იმპიჩმენტის პროექტი წარმოადგინეს. Ჩვენი მოსაზრებები მოახსენეთ საორგანიზაციო ჯგუფის როგორ წარმოგვიდგენია რეფერენდუმის წესით თუ ხელმოწერებით პრეზიდენტის იმპიჩმენტის მოწყობა ჩვენი ჯგუფი და ძალიან იზრდება უკვე ხალხის რაოდენობა ვინც თვლის რომ საქართველოს ხსნა დღეს არის სწორედ იმაში რომ გავთავისუფლდეთ ამ ხელისუფლებისაგან დღეს ჩვენ ძალიან ბევრ საკითხს შევეხეთ მათ შორის ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხს როგორც არის იმპიჩმენტის პროცედურის დაწყება მოქმედი პრეზიდენტის მიმართ ეს არის ალბათ სამოქალაქო ღირსების საკითხი, როდესაც საზოგადოება ხალხი იღებს გადაწყვეტილებას, როგორი პოზიცია უნდა დაიკავოს მან ხელისუფლების მიმართ. Პროცესები რომ წარიმართოს სწორად და მიეცეს მას სწორი მიმართულება, ამისთვის საჭიროა სამოქალაქო და პოლიტიკური ძალების თანხმობა. Ცირე კონტინგენტიანი სკოლების გაერთიანებას დღეს კიდევ ერთ სკოლაში აპროტესტებდნენ. Იგოეთის სკოლის პედაგოგებმა, მშობლებმა და მოსწავლეებმა პროტესტის ნიშნად სკოლის წინ სავალი გზა გადაკეტეს. ისინი სამთავისის სკოლაში გადასვლას კატეგორიულად ეწინააღმდეგებიან. Მშობლების თქმით, ბავშვებს ქართული ბლოკპოსტის გავლა მოუხდებათ, რაც მათზე ფსიქოლოგიურ გავლენას იქონიებს. Ისინი დამატებით სატრანსპორტო ხარჯებზეც საუბრობენ. Მასწავლებლები კი სამსახურის დაკარგვის საფრთხე აწუხებთ. Კატეგორიული წინააღმდეგი ვარ სოფელი ორი სოფლის მოსახლეობა რომ ჩვენმა შვილებმა იარონ სამთავისის სკოლაში ვიდანაც აქ ყველანაირი პირობაა რომ ჩვენმა შვილებმა კარგად ისწავლონ პედაგოგები ასწავლიან შესანიშნავად დასწრება არის არაჩვეულებრივი პრეტენზია არ გაგვაჩინი არანაირი წლის ბავშვებს იღებენ ახლა 5 წლის ბავშვებს პირველ კლასში და ბავშვებმა უნდა გადაკვეთონ ეს ცენტრალური გზა ყველაზე მეტად ეგვაშინებს მეორეც ის კი სამთავისის სკოლაში რო იარონ მე უნდა გაიარონ კიდე ბლოკპოსტები. მერვე კლასია ჩემი გოგო და ისე რო ხედავს ჩაცმულ და იარაღიან ხალხს იმისია შინიათ. ეხლა იქ რო გავლაზეთ ბავშვი შეამოწმნა გამოვლაზეთ, ნამდვილად ფსიქოლოგიურადაც იმოქმედებს ბავშვზე. 24 მასწავლებელი შევით უმუშევრები და პერსონალის შევაგმუშევარი ბავშვები რო წავიდნენ სოფლიდან, სოფელი დაიცლება. ანუ შეიძლება ასაკი არ ამაქვს მე რო პენსიაში გავიდე. ეხლა გავაკეთე საწავიდე. 204 ბაგაბაღში კომპარტურად ჩასახლებული დევნილები მთავრობისგან აღნიშნული პარტიის დაკანონებას მოითხოვენ. მათ სოლიდარობას კონსერვატიული პარტიის წარმომადგენელი ლაშა ჩხარტიშვილი უცხადებს. დევნილებს დღეს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულთა სამინისტროს წარმომადგენელი შეხვდა. სამინისტროში აცხადებენ, რომ დევნილებს შენობიდან დროებით აგვისტოში გაიყვანენ და შემდეგ კვლავ დააბრუნებენ. დევნილთა სამინისტროს დევნილთა მინისტრი კობასუბელიანის უწყების დაპირების არჯერა. 204 ბაგაბაღის შენობაში 60-მდე დევნილი ცხოვრობს. ხელისუფლება აგრძელებს ერთის ხრივ სახელმწიფო ქონების დატაცებას და საკუთარ თავზე გადაფორმებას, ხოლო მეორეს ხრივ ამისის მისაღწევად მათ შორის დევნილების ქუჩაში დატოვებას. ამის მაგალითია ის რაც ხდება 204 ბაგაბაღთან მიმართებაში. დევნილთა მხრიდან ექნება ინფორმაცია მოწოდებული იმის თაობაზე, რომ ეს ვინმე ნადირაძის საახლოს უნდა შენობა ჩაიგდოს ხელში. ჩვენ გვინდა მოუწოდოთ აქ ყოფ დევნილებსაც და ნებისმიერ შესახლებაში მცხოვრებ დევნილსაც, მათ შორის საკუ იქნება ეს ბაგების უთხალახი თუ სხვა. შევიკრიბოთ ხვალ კიდევ ერთხელ სამსაათზე თბილისის ახალ მერიასთან სააკაძის მოედანზე და ჩვენი პროტესტი გავხალთ უფრო მასობრივი. მე მინდა მიმართო პრეზიდენტს. როგორ აპირებს ის აფხაზებისა და ოსების შემოფრენებას,
როცა ყოველ დილით ჩავთავ ტელევიზორს და მესმის ერთი რაღაცა, რომ ასახლებენ დემნილებს, აგდებენ დემნილებს. მე მინდა მიმართო პრეზიდენტს, რომ ჩვენ ყველანი გმირები ვართ. ჩვენ ერთი სიტყვა რო გვეთქვა, რომ გვინდა რუსეთიო, ჩვენ სახლებში ვიქნებოდით დღეს. მაგრამ იმის გულისთვის, რომ საქართველო გამხდარიყო დამოუკიდებელი, როში როგორც შექმნილიყო, როგორც სახელმწიფო, ჩვენ ყველაფერი გავწირეთ და რას მივაღწიეთ, რომ დღეს ვარ ჩვენ მათხოვრები. ამის შემდეგ გვეუნებიან, ჩვენ გახვალთ აქედან, სადღაც სადაც გინდა იქ წადით და მერე ჩვენ შევხედავთ, ვის შევასახლეთ და ვის არ შევასახლეთ. საშიშ აღსრულებისა და პრობაციის მინისტრმა ტუბერკულოზის სამკურნალო განახლებული შენობა გასცა, რომელიც, როგორც ამბობენ, თანამედროვე სტანდარტებს აკმაყოფილებს. უახლოეს მომავალში კომპლექსის დარჩენილი ნაწილის რეაბილიტაციაც მოხდება. დასრულდა რეზისტენტული ტუბერკულიოზის დაავადებულ ჯავდებულთა სამკურნალო შენობის რეაბილიტაცია. აქ არის შექმნილი ნამდვილად ძალიან კარგი პირობები. ვფიქრობ, ეს არის მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგმული მისაკენ, რომ მოახდინოთ მომავალში ეტაპობრივად სრული რეაბილიტაცია ტუბერკულიოზის დაავადებულ ჯავდებულთა დაწესებულების და შესაძლო გაფართოებაც კი. 10 სამოქალაქო რეგიონთან ერთად მე-11-ე გახლავთ საშიშ აღსრულების სისტემის დაწესებულებებში. პაციენტების მოვლა, ტუბერკულოზით დაავადებული პაციენტების მოვლა. სერვისი გახლავთ აბსოლუტურად იდენტური, რაც არის სამოქალაქო სექტორში, იგივე დიაგნოსტირების მეთოდები, იგივე მედიკამენტები, იგივე მონიტორინგის სისტემა, აბსოლუტურად იდენტური სერვისი გახლავთ საჯილახსრულების სისტემაში.